აბა დიანა, მკვდარი ხარ, ამას არ შეგარჩენ. დიანა, რაზე ლაპარაკობ საერთოდ? აქ რა გინდა? წადი რა ჩვენს კლასში. დიანა, ამას როგორ ახსნი? შენი აკაუნთიდან ძალიან ბევრი ფოტოები და სურათები მაქვს და მესიჯებიც. ესენი დაინახეთ? ხო. იანა რა? დიანა ძალიან შარშია. ხო, დიმა, ახლა ჩატს წავიკითხავ და საერთოდ შოკში ჩავარდები. რა? იანა, ეგ არ არის სიმართლე. რაღაც დააედითე ან ფეიქ აკაუნთი არ მჯერა შენი. დიანა წაიკითხოს, მინდა სიმართლე ვიცოდე. ყველა მოისმინეთ და გაეგეთ მე-900 დიანა ვინ არის სინამდვილეში. კარგი, აქ წერია: დიანა ვერ მიძინებ და შენზე ვფიქრობ, როდის შევხვდებით, როდის მოხვალ ჩემთან? ღმერთო ჩემო. იანა, მინდა რომ წაიკითხო, რასაც დიანა ამბობს. დიმა, ეს ჩემი ჩათი არც არის, რაღაცას იტყუება, დარწმუნებული ვარ. დიმა, დიანა იძახის, რომ მალე მივა მასთან და სულ გულებს აგზავნის ყოველთვის. ვაიმე, დიანას ჩათი ფრედასთან. რა? კოსტია, ეს შენი იმეილია? რას ფიქრობ, დიმა? დიანა გეუბნება რომ უყვარხარ, მაგრამ უნდა რომ სხვას შეხვდეს. რას გულისხმობ, ჯული? მისმინე კოსტია, გაჩუმდი. და დიმა, ეს არ არის სიმართლე, არ დაუჯერო იანას. სპეციალურად მოაწყო რომ მე და შენ ვიჩხუბოთ. დიანა, არ ვიცი, შენი აღარ მჯერა. მოიცა, მოიცა. კოსტია, ეს შენ ხარ? ჯული, მომეცი ეს არ შეხედო. ბავშვებო, ნახეთ აქ რა ხდება. ახლა ეს არ ხდება. ჯული, ეს როგორ გახსენი? ღმერთო ჩემო, ჯული, გაჩერდი, ნუ იცინი. სხვათა შორის დიმა, არ ვიცი ეს ჩათი საიდან მოვიდა, მაგრამ გეუბნები მართლა არ არის სიმართლე. რა, დიანა, ფრედა გწერს კიდევ? ბავშვებო, ვიღაც ანონიმურმა ტიპმა გამომიგზავნა ჯულის სურათი. რა? დიანა, თემას ნუ ცვლი, გითხარი ფრედა ვინ არის? დიმას ძალიან აინტერესებს. იანა, იანა, ამას შეხედე! მარიუს, აი ეს რა არის? ეს არის შენი სურათები და ჩათები WhatsApp-ში. ეს საიდან გაქვს? ვიღაც ანონიმურმა გამომიგზავნა. დიანა, გამორთე, გამორთე. არა რა დიანა, მე ძალიან მაინტერესებს. კოსტია, შენი სურათები მანახე. ეს რა არის? ეს რა ჯანდაბაა? საიდან მოვიდა? ყველაფერი უნდა წავშალო, რაც შეიძლება ჩქარა. მოდი! იანა, მომეცი ტელეფონი.